Ladies and gentlemen, this is the moment you've all been waiting for. Integra Fighting Championship proud to present the main event of the evening. Pro MMA 5 5-minute rounds, heavyweight championship of the world. Please welcome to the ring from Egypt, Mahmoud Tantawi. და ესეც გადამწყვეტი ჯგუფი. მოჰამედ ტანტავი, ეგვიპტელი მებრძოლი. სამი მოგება, ექვსი მარცხი, 34 წლის, 43 წლის შოთა ბეწლემიძის, ქართული MMA-ის ლეგენდის თავისუფლად შეიძლება ითქვას წინააღმდეგ. მოჰამედ ტანტავი საკმაოდ აგრესიული Welcome to the ring from Georgia, the legendary fighter, Shota Betlemidze. ლეგენდა მოდის, ლეგენდა მოდის. მუდმივად საქართველოს სამსახურში ყველანაირად ფრონტის ველზეც და ოქტაგონზეც მუდმივად საქართველოს დიდებისთვის. ბოლო 6 წელიწადია შოთა ბეწლემიძეს ბრძოლა არ წაუგია. 11 შეხვედრა, 11 გამარჯვება. აი ასეთია შოთა ბეწლემიძის შედეგი. ნახოთ როგორი იქნება უკვე ეს ბრძოლა. ბეწლემიძე მოჰამედ ტანტავი. კიდევ ერთხელ ხედავთ კადრში მას. Ladies and gentlemen, your official supervisor of the title bout from Germany, Michael Wachter. Judges at side scoring this main event. From Georgia, Nika Bregvadze. Also from Georgia, Guram Narsia. Your time giver, Sandro Otiashvili. And when the siren sounds, your referee in charge from Netherlands, Marco Breuer. Ladies and gentlemen, in attendance, and the millions fans around the world, live from Tbilisi Sports Palace Arena, the main bout of Integra Fighting Championship! Introducing to you first, fighting out of the blue corner. He's 34 years old, standing 193 centimeters tall, weighing in at 111.4 kilograms. His professional record, 3 victories and 6 defeats. Ladies and gentlemen, representing one team, fighting after Cairo, Egypt, here is Mahmoud Tantawi! And his opponent, across the range, fighting out of the red corner. He is 43 years old. He stands 184 centimeters tall, official weight 116.5 kilograms. His professional record, 23 victories, 2 defeats and 1 draw. Ladies and gentlemen, he's professional pankration heavyweight champion of the world, holder of the belt of the WGFC organization, representing Guram Fight Club, Gori Georgia. Ladies and gentlemen, here is Shota Bedlengidze! აბა. Red corner, blue corner, center of the range. ორი კვირის წინ შოთა ბეთლეიძემ მოიგო ქამარი უკრაინაში. Both know the rules. Championship bout, 5 rounds, 5 minutes. Listen to my command. Protect yourself at all times. Make it a good match. Shake hands if you want. სიმაღლეში აქვს როგორც სიმაღლეში და წვდომშიც უპირატესობა აქვს ეგვიპტელს. ძალაში, გამძლეობაში. We have to wait for the doctor. We have to wait ძალაში, გამძლეობაში და ხასიათში, რა თქმა უნდა, შოთა ბეთლეხიძეს მიდი შოთა. მიდი შოთა გააკეთე ეს ქართველი ხალხისთვის. კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ ძმაო. მოიგე. ერთი ქამარი საქართველოში დარჩა, თუმცა მოდი ესე ვთქვათ, MMA-ში ჯერჯერობით IFC-ს ქამარი არ გათამაშებულა და ველოდებით თუ ვინ გახდება გამარჯვებული. გახდება მცირე პაუზა. ექიმებს ელოდებოდნენ როგორც ჩანს. დავაი. You go in. You go in. Round one. პირველი რაუნდი ვიწყებთ. შოთა ბეთლემიძე, მოჰამედ ტანტავი თავიდანვე აქტიურად. თავიდანვე გადაიყვანა, თავიდანვე გადაიყვანა შოთა. ოჩა. აბა. უნდა იაქტიუროს, რა თქმა უნდა, შოთამ არ იქნება ესე მარტივი მეტოქის დაღრჩობა. მაგრამ ბეთლემიძეს იმხელა გამოცდილება აქვს. კარგ პოზიციაში გადავიდა თავიდანვე შოთა ბეთლემიძე. ნახოთ. წაიყვანს ეხლა ნელ-ნელა შოთა. ისე როგორც საჭიროა, ისე როგორც მას ჩვევია, აუღელვებლად, აუჩქარებლად. ნაბიჯ-ნაბიჯ გაყვება, ცოტ-ცოტას მოარტყავს, კარგად გააკონტროლებს და რაც წამსაც იგრძნობს, რომ ტანტავი უკვე ცუდ სიტუაციაშია, იმ წამსვე დაამთავრებს μας. خلي بالك عايز ياخد ايديك الشمال ها خلي بالك. لا لا ما تدوش مسافه يا محمود ها. აბა ვნახოთ. هو عايز يطلع فوق يا محمود ما تديلوش مسافه. შოთა ბეთლემიძე. اتعبوا الجوله الاولى يا حوده بقى اتعبوا ها. هتتعبوا الجوله دي. კარგ პოზიციაშია, კარგ პოზიციაში და უნდა გამოიყენოს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ბეთლემიძემ. مش لازم تقلبه يا حوده، مش لازم تقلبه، عادي عادي. عادي. აბა ბეთლემიძე კარგ პოზიციაშია და აი ეს კარგად არის, მაგრამ აქ რთულია. عاش يلا محمود يا عاش يلا محمود عاش يا محمود ما تضربوش يا محمود ما تضربوش رخم عليه بس رخم عليه بس ايوه رخم عليه بس خليك رخم يا حوده ايوه كده كتفه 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 امسكوا من المعصم يلا من المعصم يلا زي ما قلت لك ما تديلوش مسافه يا حوده ما تديلوش مسافه هو بيتعب اهو يلا بيتعب. შოთა კარგ პოზიციაშია, დომინანტურ მდგომარეობაში. ايوه كده. ما تضربش يا حوده زي ما قلت لك. رخم عليه بس، امسكه بس يا محمود، امسكه يا محمود. امسكه يا محمود، امسكه. ბეთლემიძე. خد نفسك، خد نفسك، امسكه من المعصم زي ما قلت لك، من المعصم، من المعصم. აბა, კარგია ბეთლემიძე, რამდენიმე ძლიერი დარტყმა. მიყავს შოთას, მიყავს. خلي بالك يا حوده، خلي بالك. عاش يا حوده، عاش. اتعبوا هنا بقى يا ماشي يا حوده. تعب يا محمود، تعب. الراوند კარგი დარტყმა იყო კორპუსში. الراوند قربت تخلص، رخم عليه. ნუ სრულად დომინანტურ მდგომარეობაში ატარებს ჯერჯერობით. იცი რა, ძალიან რთულია, მით უმეტეს როცა აი ფიზიკურად ძალიან დიდია მეტოქე, როგორც უკვე აღვნიშნეთ. სიმაღლეში განსხვავება არის მიშა და აი ეს რა თქმა უნდა თავის საქმეს აკეთებს. წამოაყენა მარკომ. ალბათ უკეთესი იქნებოდა დგომში გაგრძელდებოდა ჩხუბი. ტანტავი, შოთა მიდის უფრო ასე ვთქვათ პრესინგზე. აიღალა ტანტავი, ძლივს დადის უკვე. გაუჭირდა ადგომა როგორც ჩანს. ბეთლემიძე კი აგრძელებს ისევ და ისევ. აბა წავიდა აქტიურად, ისევ გადავიდა შოთა, ისევ გადაიყვანა. ეს მორიგი. عرفت ان هو ملوش لازمه؟ شد حيلك يلا. პირატესობა. Action! Come on! კარგია ბეთლემიძე, კარგი, ასე უნდა გააგრძელოს. მე მგონი ქამარი დარჩება საქართველოში მძიმე წონაში IFC-ს. زي ما انت، زي ما انت. اتعبوا، اتعبوا. احنا هنخليه شويه يفضى خالص. اتعبوا. اتعبوا يا حوده. Hey, stand up. კიდევ ერთხელ წამოაყენა, 20 წამი რჩება რაუნდის დასრულებამდე. ბეთლემიძის სრული უპირატესობით მიმდინარეობს ეს რაუნდი. 10 ثواني، 10 ثواني يلا. 10 ثواني اعمل حاجة فيهم. 10 ثواني اعمل حاجة فيهم يا حوده. აი შოთამ კიდევ ერთხელ გადაიყვანა, პირველი რაუნდი დასრულებულია. პირველი რაუნდი დასრულდა, შოთა ბეთლემიძე ძალიან კარგად გრძნობს თავს. წესით ბეთლემიძე მიიყვანს ამ ბრძოლას გამარჯვებამდე. ტანტავი მაინც საფათო მეტოქეა, მიუხედავად მისი უარყოფითი რეკორდისა, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ სიმაღლეში არის გარკვეული უპირატესობა და შეიძლება ისეც მოხდეს, ეს MMA-ია, ერთმა დარტყმამ ყველაფერი შეცვალოს. Okay, second set. Red corner. Blue corner, thank you. კარგი პირველი რაუნდი ვნახეთ და ველოდებით მეორე რაუნდს. Take it out. Yeah, clean it, clean it. საინტერესოა. Round 2. Round 2. Fight! ნუ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ IFC Georgia's Facebook გვერდზე შეგიძლიათ იხილოთ უკვე დასრულებული ბრძოლები. ძალიან მალე! ბრავო შოთას. ძალიან კარგია ბეთლემიძე მთელი ბრძოლის განმავლობაში. خد منه بس يلا، خد منه بس. حلو يا حوده، حلو، حلو يا حوده. حلو يا حوده، بس كتفه بقى يلا، كتفه. كتفه يلا. აბა, შოთა ასე უნდა გააგრძელოს, დარტყმებს ასრულებს. კი, კარგად მუშაობს. عاش يا حوده. حوده تعب يلا، حوده ركب عليه اهو، ركب عليه. ძალიან კარგად აკონტროლებს ბეთლემიძე სიტუაციას. Action! აბა. ბეთლემიძე აკონტროლებს სიტუაციას. შოთა კარგია ამ ეპიზოდში. ეხა შოთას მიეცემა. თავის მომენტს ელოდება. საკმაოდ ძლიერია ფიზიკურად ტანტავი. რამდენი ხანი შოთას ესე აჩერებს. კი და უზალიანდება შეიძლება ითქვას. محمود تعب خالص يا رخم عليه يلا امسك ايده تقلها له. შოთა აკონტროლებს სიტუაციას, ფაქტია, არ არის ახლა ისეთი აქტიური ბრძოლა, გადაყვანილი ყავს მეტოქე პარტერში. კი. ვადაზე ადრე დასრულება, მე მგონი შეიძლება მაინც გაჭირდეს, რადგანაც ესეთი მძიმე წონაა. زي ما انت محمود زي ما انت حوده كده حلو يا حوده حلو. წუთი და 45 წამი რჩება ბრძოლის დამთავრებამდე. უძლებს ტანტავი. ვფიქრობ, რომ ეს რაუნდიც ესე დამთავრდება შოთას უპირატესობით, აი მესამე, მეოთხე რაუნდში უკვე შეიძლება დამთავრებაზე წავიდეს შოთა ბეთლემიძე. ნახოთ როგორი ძალები შემორჩება და არ გარისკოს, მთავარია. ისევ წამოაყენებს მარკო ბროესენი. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბეთლემიძეს ბოლო ბრძოლებში, ბოლო 11 ბრძოლაში 11 გამარჯვება აქვს. 2018 წლის შემდეგ ის ოქტაგონიდან დამარცხებული არ გამოსულა, მიშა. დაღლილია ტანტავი, აშკარად დაღლილია, ძლივს დადის. აი, გადმავდე კიდევ. Continue, come on. გადმავდე სპეციალურად ალბათ. ამე ისეთი არ იყოს მოჩვენებითი, ამიტომ ყურადღებით მაინც. არის ეგ. არა. რაღაცა თითქოს მართლა ისეა და ბეთლემიძემ ყურადღება არ უნდა მოადევნოს. დიდი იმედი მაქვს ასე იქნება. ო, აი ფეხით წავიდა. 30 ثانية يلا 30 ثانية 30 ثانية محمود. Mind your open hand. ايوه اتحرك كده فوق نفسك كده. ايوه كده. აბა შოთა. واحدة تاني تحت، واحدة تاني تحت. ايوه كده. خش ركبة بقى يلا، حط الركبة يلا، حط الركبة اخدعه. حط الركبة فاضل 10 ثواني. ბეთლემიძე აგრძელებს. في دماغي. ايوه აგრძელებს. مرة واحدة ما تفكرش. ما تفكرش. ბრძოლას. سمعه قدام، سمعه قدام. კარგია შოთა ნამდვილად. حلو. მეორე რაუნდი დასრულდა, შოთა ბეთლემიძემ მოახერხა მეორე რაუნდის წამოღება და ორი რაუნდით უკვე 2-0 ასე რომ ვთქვათ, ორი რაუნდი წინ არის, სამი რაუნდი წინ არის კიდევ, მაგრამ ორი რაუნდი მოგებული აქვს შოთა ბეთლემიძეს. ხო არ გავიხსენოთ მიშა, ბარემ დღევანდელი ბრძოლების გამარჯვებულები, ვინც მოახერხა კი ბატონო დღევანდელ ბრძოლებში გამარჯვება. ძალიან კარგად იყო ოქტავიან პროზოროვში მომზადებული, რომელმაც მოახერხა და დაამარცხა თემუ უსოიანი. წაწყენია, მაგრამ ქართველმა ვერ შეძლო გამარჯვება. მოიგო გურამ. Seconds out, please. ძალიან მაგარი სტარტი ჰქონდა ბრავო გურამს. მოიგო გიორგი ნატობაიძემ ასევე ნიკოლაე კატანთან, არჩილ გოგოლაშვილმა ბარზან საედინთან, გივიკო მესხი დამარცხდა ხამიდ აზიმოვთან, ნარე კვარდანიანი, ზურაბ ფირცხელიანი, ხამად გუნაევი, ბექა თაღლიანი, გიორგი ქართველიშვილი, ხუსნიდი ტუნაევი, ანარ აზიზლი, ცოტნე სულთანიშვილი და ნეტა ლგინაია. ნახოთ როგორი ბრძოლა იქნება. დაიწყო მესამე რაუნდი. ნახოთ ამ მესამე რაუნდში როგორ განვითარდება მოვლენები. შოთა ბეთლემიძე ისევ დომინანტურ მდგომარეობაშია მიშა და ახერხებს იმას, რომ მიიყვანოს ბრძოლა გამარჯვებამდე. კი, გადაიყვანა ისევ შოთა ზემოდან არის, მუშაობს. დიდი ალბათობით ფინიშზე წავა ბეთლემიძე. ხელი აიღო შოთა ბეთლემიძემ. აი, დიდებული გამარჯვება, რა ვთქვი? მე რა ვთქვი ვაკო? შოთა ბეთლემიძე მესამე რაუნდში. ეძება გასაღები და იპოვა ბეთლემიძემ. ბრავო მართლაც შოთა ბეთლემიძეს წყინვალედ იასპარეზა და მოახერხა ბეთლემიძემ მნიშვნელოვანი გამარჯვების მოპოვება. მიულოცოთ შოთას ეს გამარჯვება მართლაც წყინვალედ გამოიყურებოდა და იცი რა არის მიშა, ჩემო კარგო, ჩვენ გვაქვს პრიზები. ამას რა თქმა უნდა გამოაცხადებენ. Ladies and gentlemen, for award ceremony, please welcome to the rage Vice President of Integra Fighting Championship, David Khахутashvili. დავით ხახუტაშვილი დააჯილდოებს შოთა ბეთლემიძეს, რომელმაც მართლაც ბრწყინვალედ იასპარეზა, უნდა აღვნიშნოთ. მესამე რაუნდში მოიპოვა გამარჯვება და ქამარი. ორ კვირაში ორი ქამარი, მიშა, წარმოუდგენელია და გეტყვით იმას, რომ არის ფულადი პრიზებიც. არ დავკონკრეტდებით რამდენი, მაგრამ საკმაოდ სოლიდური და კონკრეტულ მებრძოლებს გადაეცემათ ეს ფულადი პრიზები, ამას გამოაცხადებენ სულ მალე. აი ასე, ვიწყებთ ძალიან მაგრად და თავიდანვე ბონუსები ბრძოლისთვის აუცილებლად იქნება. მე გეტყვით, რომ 6 მებრძოლს გადაეცემა ბრძოლის ბონუსი. 6 მებრძოლს ექნება ბრძოლის ბონუსი. აქვე აღვნიშნოთ, რომ ძალიან მაგარი ამბავია, იშვიათად რომ ესეთი რამ ნახოთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ვაკო. Ladies and gentlemen, your referee in charge, Marco Broersen, stopped this contest at 56 seconds of round number 3. Your winner by submission victory due to Americana and new IFC Heavyweight Champion of the World, Shota Betlemidze! Shota Betlemidze. ახალი ჩემპიონი IFC-ში მძიმე წონაში. აქვე ვთქვათ, რომ რჩეულ მებრძოლებს, როგორებიც არიან დღევანდელი რჩეული ბრძოლები, ასე რომ ვთქვათ, გურამ ზვიადაძეს, არჩილ გოგოლაშვილს, გიორგი ქართველიშვილს, შოთა ბეთლემიძე აჯილდოებს საბა ჯალაბაძე ფულადი პრიზებით და აქვე აღვნიშნოთ, რომ შოთა ბეთლემიძეს თვითონ დავით ხახუტაშვილი დააჯილდოებს ფულადი პრიზით. მოусმინოთ შოთა ბეთლემიძეს. საღამო მშვიდობისა. პირველ რიგში ყველას აბა, მოусმინოთ შოთა ბეთლემიძეს. მადლობას მოგიხდით აქ მობრძანებისათვის და ჩვენი მხარდაჭერისათვის. დიდი მადლობა მინდა მოუხადო IFC-ს ორგანიზატორებს, ჩემ ძმას და მეგობარს, გოჩა სიმოიანს, მიშა მესხს, თქვენ პატივცემულო უღრმესი მადლობა ესეთ ლამაზი დღისთვის. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოვუხდი ჩემ ძმას და მეგობარს გიორგი კაბულაშვილს, მასთან ვემზადებოდი. ჩემს კუთხეში მდგომებს გიორგი ტაბატაძეს, ვოვა ჯანეზაშვილს და გიორგი ბალიაშვილს. მე მგონი ჩემი შვილი იმყოფება ორი თვე არ მინახია ზუსტად ამ ბრძოლების გადამკიდე და რაც არ ვსთხოვ თუ შეიძლება დარბაზში იმყოფება მოვიდეს მერაბ ბეთლემიძე. საკმაოდ ემოციური ამბავია ნამდვილად. ყველას დიდ მადლობას მოგიფრდი. და ღმერთმა მთელი ქართველი სპორტსმენები საქართველოს დროშით ხელში მანახოს გამარჯვებულები. ორგანიზატორებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. კარგად განდებოდეთ. ფულადი პრიზები კიდევ ერთხელ გურამ ზვიადაძე, არჩილ გოგოლაშვილი, გიორგი ქართველიშვილი, ბექა თამლიანი და ცოტნე სულთანიშვილი ჯილდოვდებიან. საბა ჯალაბაძე აჯილდოებს რჩეულ მებრძოლებს. Faithfuls of Georgian People's Son. და შოთა ბეთლემიძეს აჯილდოებს პირადად დავით ხახუტაშვილი. Ladies and gentlemen, our event is over. And we are very happy to see you again for the next great events. And certainly youth Integra Fighting Championship with general sponsor Leader Bet and your ring announcer Alexander Zagorski. Wish you all the best and happiness with love from St. Petersburg, Georgia. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, მადლობა მიშა რომ იყავი ჩემთან ერთად აი ამ დროის განმავლობაში და მართლაც ძალიან მაგარი 14 ბრძოლა ვნახეთ ერთად, ძალიან კარგი შეხვედრები. Thanks Arsen, thanks Armen and also technical staff, technical team. მართლა ძალიან მაგარი კლუბი იყო და კი, მადლობა გადაუხადოთ მთელ გუნდს იმისთვის, რომ აი ესეთი ბრწყინვალე ივენთი გამოვიდა. მოკლედ, Integra Fighting Championship-მა დაიწყო და დანარჩენს ისევ ნახავთ. მოდი ისეთ უნდა დაკოვოთ შოთასთან ერთად უნდა გადავიდეთ ყურადღებას სამახსოვრებლად. დავიმშვიდობოთ ჩვენს მაყურებლებს, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად მომავალ შეხვედრამდე. ერთი. მეგობრებო, გვაქვს ფულადი პრიზები. თუ შეძლებთ, ძალიან გთხოვთ იმ მებრძოლებს, რომლებმაც კარგი ჩხუბი გვაჩვენეს და ასეთები ბევრი იყვნენ, გურამ ზვიადაძეს ვთხოვთ რინგზე, არჩილ გოგოლაშვილს, გიორგი ქართველიშვილს, ბექა თამლიანს და ცოტნე სულთანიშვილს. საბა ჯალაბაძე აი ამ ადამიანებს გადასცემს ფულად პრიზებს. მადლობა რომ აი ესეთი დაუვიწყარი და სანახაობრივი ჩხუბი გვაჩვენეთ და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ შოთა ბეთლემიძეს, რომელმაც ბოლო ორ კვირაში მეორე ქამარი მოიგო, დავით ხახუტაშვილისგან გადაეცემა ფულადი პრიზი. მოკლედ მადლობა რომ იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად. Integra Fighting Championship-ის საიუბილეო ივენთი დასრულებულია და ძალიან მალე შევხვდებით იმაზე მალე, ვიდრე ელოდებით. საბა ჯალაბაძე გადასცემს ფულად პრიზებს, როგორც უკვე გითხარით, იმ მებრძოლებს, იმ ხუთეულს, რომლებიც ჩამოვთვალეთ.